ქალბატონი სალომე სამადაშვილი, მოემზადება ბატონი ლადო კახაძე. მადლობთ. ჩვენი დღეს აქ ამ დარბაზში ყოფნა ნამდვილად არნიშნავს იმას, რომ უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი, რომელშიც ქვეყანა შევიდა ქართული ოცნების გადაწყვეტილების შედეგად, რომ ჯებირები შეექმნა დემოკრატიული პროცესისთვის და როგორც სენატორმა შაჰინმა გითხრათ ამერიკის შეერთებული შტატების სენატში ლეგიტიმაციის ზღვარზე ჩაეტარებინა არჩევნები, ეს კრიზისი არ არის დასრულებული. ეს კრიზისი არ არის დასრულებული, სანამ სრული ოპოზიციური სპექტრი ჩვენს ქვეყანაში არ არის გაერთიანებული ამ შეთანხმების გარშემო. ამიტომ დღეს მე პირველ რიგში აქ ამ დარბაზიდან მინდა მივესალმო პოლიტპატიმარ ნიკამელიას, მინდა მივესალმო პოლიტპატიმარ გიორგი რურუას და გამოვთქვა იმედი, რომ უახლოეს დღეებში ჩვენ შევძლებთ, რომ დავხუროთ პოლიტიკური დევნის თემა, რაც შეძლებს ჩვენ მოგვცემ შესაძლებლობას, რომ ეს შეთანხმება, რომელზეც ხელი მოვაწერეთ, გახდეს მართლაც ნაბიჯი წინ იმისკენ, რომ ჩვენ ქვეყანაში დავასრულოთ პოლარიზაცია, დავასრულოთ პოლიტიკური კრიზისი და მოვემზადოთ ადგილობრივი არჩევნებისთვის, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, უზრუნველყოფს იმას, რომ შემდეგი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაასრულებს საბოლოოდ პოლიტიკურ კრიზისს და გზას გაუხსნის ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. მე მინდა გამოვეხმაურო ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც უკანასკნელ დღეებში იპყრობს საზოგადოების ყურადღებას. და ეს არის 19-21 ივნისის მოვლენების ამნისტია. ვერასდროს და ვერავინ ვერ ამოშლის ჩვენი ხალხის ისტორიული მეხსიერებიდან იმას, რაც იმ დღეს მოხდა. როდესაც დაიცვა ასობით ათასმა მოქალაქემ ჩვენი ქვეყნის ღირსება და ვერც ამ პარლამენტის ისტორიიდან ვერ ამოიშლება ის დღე, როდესაც მე ჩემს მეგობრებთან ერთად აქ ამ დარბაზიდან გავაძევეთ ბატონი გავრილოვი და სამწუხაროდ ვერც ის დღე ამოიშლება, როდესაც ამ დარბაზში მოეხსნა იმუნიტეტი ნიკამ ელიას მის დასაპატიმრებლად. მაგრამ ამნისტია ეს არის გზა არა დავიწყებისკენ, არამედ იარების მოშუშებისკენ. იმისთვის, რომ ჩვენ არ ვიყოთ ჩაჭიდებული წარსულ დრამას, წარსულ ტკივილს და შევძლოთ როგორც საზოგადოებამ, რომ წინ წავიდეთ. თუმცა წინ ჩვენ ვერ წავალთ, თუ საქართველოს რომელიმე მოქალაქე ჩათვლის, რომ ეს ამნისტია მის უფლებებს არ უყვებს. ამიტომ ჩვენ უახლოეს დღეებში მართებს ძალიან ფართო საზოგადოებრივი დისკუსია ამნისტიის კანონპროექტზე. ეს არის ჩემი პოზიცია. თუმცა ცხადია, ჩვენ ვიცავთ სულისკვეთებას იმ შეთანხმების, რომელსაც ხელი მოვაწერეთ. და ბოლოს, ამ ქვეყნის ისტორია არის სავსე წვავე დაპირისპირებით, სავსე ტკივილით, სავსე მძიმე პოლიტიკური შეცდომებით. და ეს შეთანხმება შესაძლებლობა იყო მათ შორის ჩვენთვის, რომ ჩვენ მიგვეღწია მართლაც ფართო ეროვნული კონსენსუსისთვის და ბევრ საკითხზე დაგვეხურა, თუ შეიძლება ითქვას, ისტორიული თავი. დაგვეხურა ბევრი საკითხი, რომელიც უზრუნველყოფდა იმას, რომ ამ ქვეყანაში არჩევნების წაგება და მოგება არის უბრალოდ ერთი მორიგი პოლიტიკური მოვლენა და არნიშნავს იმას, რომ ვიღაცის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა დაიწყება, ვიღაცა მიიღებს ყველაფერს და ვიღაცა დაკარგავს ყველაფერს. ჯერჯერობით ჩვენ კიდე გვაქვს შანსი, თუ ეს ხელშეკრულება შევძელით და მოვიყვანეთ სისრულეში, ჩვენ გვექნება კიდე წინ შანსი, რომ გავაგრძელოთ სწორედ ამ გზით სიარული, ქვეყნის კონსოლიდაციის გზით სიარული. დიდი მადლობა ბატონ ლადო კახაძე, მოემზადება ქალბატონი ხათუნას.